أخلي ساخن خدام تسلس بيرولي أنغاريشي بارلمان جيورجي توغش مساك أنهم دبل أورغانس أورياتس خرط لس بيرولي نخيل لس كلويشة دقيت عرض جينا هم بتمني مخسنة باش ديدي أتقلي سامر تدام صوتهم خريدان كانون دار غوبس دهمل تا problems بزد زهلا دوبيس باكت بسات مبا ساخن خدام تسلس كريتيك سوبيكت إيران دني مساخن سيحوت خبا قختا أخال مساخال خدام صلما بارلمان سانغاريشي دغس بيرولات زارود جينا سامس أورمز غورديان دوكومن شيساك ماود ورتسالي أدغيلي أوبوزيسي سا بروتستو أكتيبز دخ ماوريان باكت أبسوك أبيا أمبوطماني أتخدبس روم أكس ماي سامرتال دام صلب ماوك أنانو ياراغي غاموي غنس تا كونكرت أولي بيرا بيس تاس جاسي تخوز مات أوبلا بموسيلة بست خوتمت إبنيس ساتس قادا أجربس საპროტესტო აქციის გამართვის დროს აქციის დაწყებიდან დაახლოებით 10 წუთში აქციის მონაწილეები დაარბიეს სამართალ დამცავებმა ხოლო აქციაზე მყოფ ყველა ჟურნალისტსა და ოპერატორს ჩამოართვეს აპარატურა და მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა სახალხო დამცველი საპყრობილეებში გაუსაძლის პირობებზეც საუბრობს ანგარიში წერია რომ პატიმრების არაადამიანურ მოპყრობას უტოლდება ზუგდიდის მესამე ბათუმის მეოთხე თბილისის პირველი ქსნის მეშვიდე და ხონის მეცხრე დაწესებულებებში არსებული პირობები საკნები გადატვირთულია საპირფარეშოები ღია მდგომარეობაშია და ჯამრთელი და ტუბერკულიოზიანი პატიმრები არიან ერთ საკანში სასჯელ აღსრულების სამინისტროში განმარტავენ რომ პრობლემების მოგვარებაზე ზრუნვა უკვე დაიწყეს აღნიშნული რეკომენდაცია იყო 2009 წლის პირველი ნახევრის ამ მოხსენებაში ძალიან ბევრი საკითხები რომლებიც იყო ასახული უკვე მოგვარებულია პენსიური სისტემაში არის ზოგიერთი საკითხი რომლებიც სულ მალე დღე-დღეზე არის გადაწყვეტილი არის ზოგიერთი საკითხები რომლებიც მისაღებია აუცილებლად გავითვალისწინებ და მივიღებ შესაბამის გადაწყვეტილებას ომბუდსმენის კრიტიკა კობასუბელიანის სამინისტრომაც დაიმსახურა. ანგარიში აღნიშნულია, რომ დევნილების ახალი დასახლებებიდან მხოლოდ კარალეთია უზრუნველყოფილი კანალიზაციით და სველი წერტილებით. დევნილების გარკვეულ ნაწილს პრობლემები აქვს. კერძოდ დანესტიანებულია კედლები და შენობებში აღწევს ნალექი. უმეტეს კოტეჯებში ჩამონგრეულია ჭერი და დაზიანებულია იატაკი. ახალ ჩასახლებებთან დაკავშირებით ის ხარვეზები, რომელიც თავი იჩინა აი ამ თვეების განმავლობაში, ის მათი აღმოფხვრა გრძელდება, კეთდება მცირე რემონტები, სადაც პრობლემატურია, ვთქვათ, სახურავის მდგომარეობა ან წყალკანალიზაციის, ეს სამუშაო გრძელდება. სახალხო დამცველი სასამართლოს გადაცდომებსაც შეეხო. ხონის ციხიდან მსჯავრდებულთა გაქცევის მრავალტომიანი საქმის გასაცნობად მოსამართლემ ადვოკატს მხოლოდ 25 წუთი მისცა. მწვავე მოხსენებას ოპოზიციიდან მხოლოდ დიმიტრი ლორთქიფანიძე ისმენდა. ომბუდსმენობის ყოფილი კანდიდატი, რომელმაც საზოგადოებას თავი სექსუალური უმცირესობებისადმი შეურიგებელი განცხადებებით დაამახსოვრა, ამბობს, რომ სახალხო დამცველის შეფასებები ზოგადია. ერთ-ერთი რასაც მე უსურვებ სახალხო დამცველს, რომ იგი იყოს უფრო შემართებული, იგი განთავისუფლდეს, თქვათ, შესაძლო ფსიქოლოგიური ზეწოლისგან. თუ კი აქ ჩვენ შუარდოლში ვყინავთ, ასე თქვათ, ამ მოქმედებების შესაძლებლობას, ეს იმას ნიშნავს, რომ ანგარიში არის ანგარიშისთვის წარმოდგენილი და არა ანგარიში იმ შედეგებისთვის, რასაც საზოგადოება მთლიანად ითხოვს. ფიქრობ, ეს იყო საკმაოდ კარგი მოხსენება. ერთ-ერთი ჩემი კითხვა გამოიწვია იმან, რატომ არ მოხდა მოხსენებაში პოლიტიკური პარტიების აქტივისტების დაკავების საკითხი. სახალხო დამცველის სკელტანიან დოკუმენტს უფრო დაწვრილებით პარლამენტი უკვე პლენარულ სხდომაზე განიხილავს.